გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ დღეს ვართ CS:GO skin-ზე, სადაც სიახლეები გვაქვს. დიახ, სიახლეები გვაქვს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწვიეთ აუცილებლად. აღწერაში არაფერი არ იქნება, მაგრამ პრომო კოდი ZERONO აქ ძალიან მარტივად ჩაიწერება, გააქტიურდება და ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10%, 50 ცენტს გაჩექებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე, გვაქვს გათამაშება, სადაც კიდევ ერთი სკინი დავამატე და შეგიძლიათ უკვე სამი სკინის გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა. ჩათვალეთ, რომ 400 დოლარიანია ყველა რა. ესენი ხო იყო 395-იანი, 369-იანი, 410 დოლარიანი Flip Knife დავამატე Factory New. 10 დოლარის დეპოზიტზე სამივეში მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. 3 დოლარზე ამ ორში. გისურვებთ წარმატებებს. ხო, კიდე დაგვემატა gift card-ი ხალხო, რომელსაც ჯერ არ განახებთ. განახებთ რა, ანუ ეს თქვენ ამას ვერ დაინახავთ, მაგრამ ამასაც გავათამაშებ, ვაუჩერები იქნება, სადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ რაღაც 20, 30, 50 დოლარიანი და მაგაშიც რაღაცას ვიზავ და მაგის ინფოზეც დაგააპგრეიდებთ. ხო, სწორედ ვთქვი ალბათ. ხო, მოკლედ, გათამაშება. დღეს დაჟე სკინი თუ დავაპგრეიდე რამე, ჩემ პონტშიც გავიტან. რაღაცა ყველაფერი დღეს ხდება და ვნახოთ რა იქნება. კაი, სანამ დავიწყებთ ეხლა რაღაცების გახსნას და გამოხსნას, პირად სვალზე გეტყვით ორი სიტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გადაცვალოთ და შეიძინოთ კიდეც. ანუ ბევრი რაღაცა ხდება ამ საიტზე. ტრეიდში გვაქვს 35%-იანი პრომო კოდი ZERONO. ესეც რაღაცაში დაგეხმარებათ. ხო, ნუ პირად სვალზე კი იცით, მაინც ყველა ყველაფერი. წავედით ეხლა კეისები გავხსნათ და მერე ვნახოთ, რა იქნება დღეს გამოგვივიდეს სკინის გატანაი. რითი დავიწყოთ? მოდი ელეგანტით დავიწყოთ. არა, ორი ცალით, სამი ცალი არ აგდებს ხოლმე არაფერს, ორი ცალი გავუშვათ. ორ ცალმაც არაფერი არ დაგვიგდო, ასე თუ ისე. კარგი, შემდეგი იყოს, მოდი ეს ორი. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. ლუნარი უწევს ორი. Redline-ი, რა ღირს redline-ი? ხარისხი რა აქვს? 53, ნუ არა უშავს, ასე თუ ისე. კაი, მოდი divine-ი გავხსნათ ერთი. აუ, რამე დააგდე divine-ი-თო. რა ღირს ეს? ძალიან იაფი ეღირება. კი ბატონო, 3 დოლარი ღირს. აბა ანარქია ვნახოთ. ანარქიაც არაფერს არ გვიგდებს. ბიჭო, აი 50 დოლარად ხსნი, ხო? აა 51. არ მეგონა ესე ძვირი თუ ვერა. ბისტი ორი ცალი. დავიღალე. კაი, რადიოსტანცია ერთი. გაისროლე სადმე რაც ხარ. კარგი რა, დავიღალე უკვე. ჩემი საყვარელი ქეისი. მოვიდა ჩემი საყვარელი ქეისის დროც ხალხო. აღარ მინდა ეს ფამასი მეზიზღება. არ დავადო ფამასი. მაგრამ ესეც რა იდიოტობა. აა, ჩემმა საყვარელმა ქეისმა არ გაამართლა ხალხო. რამდენი 450 დოლარი კი რა გვაქვს. კაი, მოდი აბა. ე, გვაქვს რაღაცა, რაღაცები დაგვიმატეს აქ ჯიგოებმა. რა, ოხ, 200 დოლარი, 79 დოლარი. რა ღირს ეს 3 დოლარი ღირს, სამი ცალი ამით 30, ო, ეს ძვირი ღირს. კალაშნიკოვი ხო ისევ ისეთ ფასშია. მშვენიერი. დავაი აბა. ერთი კალაშნიკოვი დაგვიგდე. კაი ხარ ეს. ოპ. ოპ. ო, ა. ოპ, კალაშნიკოვი, აი, 30. კაი, არ გვინდა, ეს მეტი აღარ დაგვიგდებს, ამებს მერე გავტესტავთ. კარგი, მოდი ჩვენ ეხლა გავხსნათ. მოდი ერთხელ ეს გავხსნათ, აბა ეს ვნახოთ რა შვება ერთი, იქნებ რას გვიგდებს, ხო, აქ რაღაცა. რა ღირს ეს USB? 6%-შია, 13 დოლარი, ღორი. მოდი ეხლა ჩვენ ავიღოთ, როგორ იყო ეს დანა 5. იპა. სამი ცალი. სწრაფი. ოპ. 264 დოლარად რა ვქნა ხალხ მე? 400 დოლარის სკინები გვაქვს, ამით ცოტა გაგვიჭირდება ჩვენ კაი აპგრეიდი. მოდი კიდე ერთი გავხსნათ, ერთი ორი ქეისი რამე და რამე იაფიან იმასაც გავაკეთებ. მოდი ეს გავხსნათ რა, რაღაცა მგონია რომ რაღაცა უნდა ამას. გადახვიდე იქ, ხო, აბა რა, რა ღირს ეს? 245, აი ხო ხედავ, რაღა გული მიგრძნობდა ხალხო, ხვდებით? რადგან მე გული მიგრძნობდა, ანუ ესეც რაღაცას მიგდებს. კაი ხარისხი მაინც იყოს. 59 დოლარი. აბა ეს 2 დოლარი. 52 დოლარი, 52 დოლარად რა გავხსნა ეხლა მე? კაი იყოს ანარქი ერთი. დავატირე. მომენტ. რამდენი გვაქვს ფული? ფული გვაქვს. ფული გვაქვს, მე მგონი ერთ წამი აქ ვნახოთ. კი, კაცო, მე სკინს გავიტან და იმ ფულით კიდე რაღაცას იზა, უყურეთ ეხა. ტაკ, ჩვენ გვინდა აქ 508 დოლარი სიტყვაზე. 503-მდე. არა, მოდი იყოს 490-მდე. ნაიფ. მოდი აქ 508 აქეთ ხო არ უნდა ჩავწერო, მაგრამ სად არის აბა ეს? აჰა. აქ არ არის ყველა სკინი, რაც მე მინდა. არ არის აქ. აუ, აპგრეიდში იყო ტო. მაინც და მაინც უნდა დავააპგრეიდო? აქ მაგარი რაღაცეები იყო. 508-დან 490-მდე. ვიცი, რაღაც არასწორად ვაკეთებ. ეს უყურებდი რაღაცები იყო. აგერა. აი მაგალითად ეს მინიმალური არის ფეიდი, იდეალურია. კიდე რაღაცა მომეწონა. აქეთ გვერდზე იყო. მაგალითად, ვა ის აღარ არის? აი ესეც არა, ეს არა. ბაიონეტი მინდოდა უეჭველი რა, მაგრამ ეს ფეიდი რავი. დავაპგრეიდებ ხალხო ამას. სიტყვაზე მოდი აგერ. 38%-ია 200 დოლარი. მარცხნივ. შენი დედა ვატირე, ნახე მარჯვნივ დააგდო. და ეყოფოდა? არ ვიცი, ეყოფოდა თუ არა. ბიჭო, რა უნდა ამას? აუ, დავააპგრეიდო ხალხო, ხო შეიძლება? აუ, ვერ წამი იქით გვერდზე რაღაც კაი დანა იყო. აა, სტარტრეკია ეს სტარტრეკი არ გვინდა. 39% უყურეთ მარცხენა მხარე. შენი დედა ვატირე ნახე რა. არ მიგდებს ხალხო. რამდენი დაგვრჩა? 388 დოლარი. აა, რა უნდა ძმა ამის გაკეთებას? აი აქ რო დააგდოს გავგიჟდები. გჯერათ? ვერ გავიტანე. შენი დედა ვატიო. გადაიდო შემდეგ ვიდეოსთვის სკინის გატანა ხალხო. ეს არ მომეწონა. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოწიეთ, შემდეგ ვიდეოში უეჭველი გავიტან. აქ იქნება უფრო სწორედ დავამატე უკვე აგერ Flip Knife-ი, Factory New, Marble Fade-ი. რენდომად გათამაშდება როგორც დანარჩენი ეს ყველა სკინები. გისვებ წარმატებებს, იქნებ თქვენ მაინც მოიგოთ რა. აბა თქვენ იცით, პაკა.